მოგესალმებით, მე ვარ მედია მამფორია. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ინოვაციების და განვითარების ფონდის ახალ პროექტზე, მოხალისე და მოხალისეობის მნიშვნელობა. დღეს ჩემი სტუმრები არიან პროექტის ორგანიზატორი ქალბატონი თეონა ჭალიძე და მოხალისეები ანა ბაჟუნაშვილი, ნინო სილაგაძე, დარინა დავითაძე, გიორგი შალიკაშვილი და კესანე ფრუიძე. ქალბატონო თეონა, პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან, ანუ მაინტერესებს უფრო ვცლად, რომ განავრცოთ, რას გულისხმობს ეს პროექტი. მოგესალმებით, მედია, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი პროექტი დაიწყო 6 მარტს და ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. ამჟამად ჩართულია 120-მდე მოხალისე და პროექტის მიზანი არის მოხალისეობრივი საქმიანობის პოპულარიზაცია. ჩვენ ვეცადეთ, რომ სასიამოვნო სასარგებლოსთვის შეგვეთავსებინა და ამ პროექტში 100 სოციალურად დაუცველი ბავშვის სურვილების დენას პრობლემების გადაჭრას შევეცდებით. ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ მოხალისეების დახმარებით არაერთი აქტივობა განხორციელდა უკვე და რამოდენიმე ათეული კომპანია არის უკვე ჩართული ჩვენს პროექტში და ვიმედოვნებ, რომ პროექტის დასრულებამდე ეს რიცხვი გაიზრდება. აღნიშნავ იმასაც, რომ მოხალისეთა ასაკი არ არის შეზღუდული, ჩვენ ყავს ძალიან პატარა მოხალისეებიც და 85 წლის ქალბატონიც, რომელთაც ჩვენ ვამაყობთ, ის ხელსაქმეს ასწავლის ჩვენს ბენეფიციარებს. როგორ შეირჩა ეს ოჯახები? ანუ როგორ მოხდა ამ ოჯახების შერჩევა? ოჯახების შერჩევა მოხდა მარტივად, რადგან ინოვაციების და განვითარების ფონდს მთელი წლის განმავლობაში ჰქონდა სხვადასხვა სახის აქტივობა სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის და მათგან ყველაზე გაჭირვებულები, ვისაც ყველაზე ნაკლები სარეიტინგო ქულა აქვთ, ისინი შევარჩიეთ, თუმცა გავითვალისწინეთ თვითონ მოხალისეების აზრიც და რამოდენიმე ოჯახი უშუალოდ მოხალისეების რეკომენდაციით ჩავსვით, რადგან მათ უფრო მეტი მოტივაცია ჰქონდათ, რომ თავიანთ სამეზობლოში თუ სანათესავოში მყოფ ოჯახს დაეხმარნენ. გიორგი, რა პრობლემები აქვს ამ ოჯახებს? პრობლემები, რა თქმა უნდა, ბევრია და მოიხსენება სოციალურად დაუცველი ოჯახები არიან. ჩვენ გადავნაწილე ჯგუფების მიხედვით და გადავიდით ამ ოჯახებში, სადაც იმ რეალობის შედეგად ნახეთ ის პრობლემები. ბავშვებს არ აწუხებს სხვადასხვა პრობლემები, მაგალითად აქვთ ოცნებების სურვილები, ეს ოცნებები არის მაგალითად, რომ იარონ სურვაზე, იარონ ხატვაზე ჭირდება სტომატოლოგიური მომსახურება და უშუალოდ ან სურვაზე სიარული უნდა. არის ისეთი პრობლემებიც, როდესაც ოჯახს არ აქვს და უშუალოდ საოჯახო ნივთები და ერთ საწორზე უწევს და 6-7 ბავშვს დაწოლა. ანუ მას ესაჭიროება საწორ და მთელი რიგი ის პრობლემები არსებობს, რაც ჩვენი მხრივ არის შესაძლებელი მოგვარების და არ არის ისეთი რთული ოცნებები და სურვილები ამ ბავშვებს არ აქვს, რაც შეიძლება ჩვენ ვერ მოვაგვაროთ ამისათვის ჩვენ გადავნაწილდით იმ კომპანიებთან, რომელთაც აქვთ ასე თუ ისე შესაძლებლობა ამ სურვილების ასრულების. ნინო, როგორ ხდება მომლაპარაკებები და რთულია თუ არა ზოგადად კომპანიების დაყოლება და ჩართვა ამ პროექტში? მომლაპარაკებას ვაწარმოებთ მაილის საშუალებით, შეგვიძლია კონსულტაციად ვისაუბროთ მენეჯერებს, ავაწყოთ ყველა ინფორმაციას ოჯახთან დაკავშირებით, თუ რა საჭიროებათ მას, რის გაკეთება შეუძლებთ და ასე შემდეგ ჩვენ დავასრულოთ ამ კომპანიებისგან. მომლაპარაკებები ხდება მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენელთან კომპანიებთან, ასევე ცალკე მომლაპარაკებები დიდ კომპანიებთან, თუმცა უნდა აღინიშნოს ეს ფაქტი, რომ დიდი კომპანიები რომ ნაკლებად მოდიან თანხმობაზე, ვიდრე მცირე და საშუალო ბიზნესის კომპანიები. მომლაპარაკებები საკმაოდ რთულია, თუმცა ძალიან კარგი გამოცდილებაა ჩვენთვის. უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ ბევრი თავისინებით დაგვიკავშირდა და შეგვეთანხმდა გამოთქვა სურვილი და დახმარება ოჯახებს. ასევე იყო რამდენიმე პიროვნება, თუ რომელიც თქვა ხატის მასწავლებელი, თუნდაც მასაჟისტი და ასე შემდეგ, მათ გამოთქვეს რომ რაღაც უფასოდ მომსახურებული ან ბავშვის გაუწევდნენ დახმარებას და ვფიქრობ კარგი გამოსწორდა ჩვენთვისაც და ძალიან კარგია, როცა კეთილ საქმეს უკეთეთ. ანა, შენი მიზანი რა იყო? ანუ პირადად შენი მიზანი რა ჩაერთე ამ პროექტში? ფიქრობ რომ ეს პროექტი არის ძალიან საინტერესო. ჩვენ ჯგუფი ეხმარება 11 ბენეფიციარს და ჩვენი თითოეული ნაბიჯით, რომელიც არის მათკენ გადადგმული, ისინი არიან ძალიან ბედნიერები და აქედან გამომდინარე, ჩვენც გვაბედნიერებს მათი სიხარული. ასევე ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, როგორც ბენეფიციარ ჩვენთვის მოხალისეებისთვის, რადგან ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი გამოცდილება არის და ასევე წარმატებასაც მოგვიტანს ჩვენ. თქვენ ჯგუფს ყავს თუ არა ანუ სერიოზული ორგანიზაცია, რომელიც ჩართულია თქვენთან ერთად და გეხმარებათ ამ პროექტს?
გავაშუკეთ და საქველმოქმედო ფონდი ორგანიზ მომავლის გზა და ინტერესთა დირექტორი პირადად დავით კინჭრაშვილი და პირადად მივიდა ერთჯერად დახმარებები მიუტანა ამ ოჯახს და გაეცნო მათ პრობლემებს ერთ-ერთი პრობლემა რომელიც ყველაზე ძალიან აწუხებდა ოჯახის თესაყრს გახდა ის რომ წლების განმავლობაში ცხოვრობენ დაუკანონებელ ფართში და ამ პრობლემის მოგვარებას შეფერდა საქველმოქმედო ფონდი, ვინაიდან მათ აქვს თანამშრომლობის მემორანდუმები გაფორმებული არსებული ისეთ ორგანიზაციებთან, რომლებიც აგვარებენ უშუალოდ ამ პრობლემას. ასევე ეს ადამიანები გახდებიან ბენეფიციარები ამ ფონდის და მიიღებენ ყოველთვიურ დახმარებას. ბავშვები მიიღებს დღის ცენტრში და სადაც ისწავლება ინგლისური, თეკა და სხვადასხვა ხელოვნები, ასევე განათლების მხრივაც ხელის შეწყობა იქნება ამ ბავშვებისთვის და ასევე ჯანმრთელობის მხრივაც გაეწევათ მათ დახმარებები. ის რომ ჩვენ იქ მივედით და ისეთი მადლიერება გამოხატა ამ ოჯახმა იმ მცირედი ყურადღებით, რომ აი მართლაც ამას დიდი ბედნიერება რა უნდა იყოს და მე მოუწოდებ სხვა კომპანიებსაც, ვისაც უფრო მეტი შესაძლებლობაც აქვს, რომ შეიძლება ჩვენს გვერდით მართლაც დღეს სამწუხარო რეალობიდან გამომდინარე ბევრს ცივა, ბევრს შია და უბრალოდ ვიფიქროთ ამ ადამიანებზე, მათთვის ჩვენი თანადგომა არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. კესანა, თქვენ რა აქტივობები გაატარეთ თქვენს ოჯახთან ერთად? ოჯახთან ერთად. დღეს როგორც აღნიშნოთ, მთავარი პრობლემა არის ბენის ფარდის დაკავება, სადაც ისინი ცხოვრობენ, მქონდა გადაიღოთ, ჩვენ მქონდა გადაიღოს სიუჟეტი, რომელიც შეცნახოთ ჩანს თუ რა სიტუაცია არის ოჯახში და მთავარი ნამდვილად არის ეს ამ ფარდის დაკავება, რომელსაც უკვე როგორც აღნიშნეს საუბარი და უკვე არის ასე ვთქვათ მოლაპარაკებები და იმედი გვაქვს, რომ ეს აუცილებლად მოგვარდება. შეიძლება კონკრეტულ აქტივობებს ჩვენი ოჯახი უფროსებთან ერთად ყავდა თბილისის სახელმწიფო თოჯინების თეატრში, სადაც მათ ნახეს სპექტაკლი სახელად წუნა და წრუწუნა. ბავშვებმა ძალიან კარგი დრო გაატარეს, ჩვენც ვიყავით მათთან ერთად და ნამდვილად სასიამოვნო დღე იყო. ასევე ბავშვები ყავდა გასართობ ცენტრში უფროსებთან ერთად, ასევე ბავშვებს ჰქონდათ კონკრეტული სურვილები, რაც გამოიხატება იმაში, რომ უნდათ მაგალითად ხატვის შესწავლა, უცხოენის და ასე შემდეგ. ჩვენ უკვე ეს მოგვარებულია, რომ ჩვენი ოჯახიდან ერთ-ერთი ბავშვი დადის ხატვის შემსწავლელ კურსზე. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ბავშვს ეძებოდა სტომატოლოგიური დახმარება, რომელიც ეს პრობლემაც ასევე აღმოფხვრილია. ასევე ჰქონდა კონკრეტული შემოთავაზებები ადამიანებს, რომელთაც სურდა დახმარებული მე ოჯახს. ეს იყო სოციალური, ასევე სათამაშოები და სხვა პირადი ჰიგიენის და მოხმარების ნივთები. ქეონა, ანუ რამდენი მოხალისია ამჟამად და ანუ 10 მსურველებს თუ აქვთ შესაძლებლობა რომ ჩაერთონ ამ პროექტში და უფრო ვცლად როგორ საუბრობთ რომ აქ არ არის ძირითადი მოთხოვნა თანხებზე, არამედ არის პროდუქტებზე. დიახ, მოხალისეების ასაკი განსაზღვრული და შეზღუდული არ არის. ყავს პატარა მოხალისეებიც და უფრო ასაკოვნებიც, მაგალითად ჩვენ ძალიან ვამაყობთ 85 წლის ქალბატონი ელენათი, რომელიც ხელსაქმესთან სწავლის ბენეფიციარებს და ყოველ შაბათ დღეს უტარდებათ ინოვაციების და განვითარების ფონდში გაკვეთილი. რაც შეეხება თხოვნებსა და მოთხოვნებს, რასაც ჩვენ კომპანიებისგან ვითხოვთ, ეს არის ძირითადად ის მომსახურეობა, რაც მათ შეუძლიათ და არ ვართ ორიენტირებული იმაზე, რომ ფინანსური მოთხოვნები ჰქონდეს. ძირითადად მათგან გვჭირდება უშუალოდ ის მომსახურება და ის პროდუქტი, რასაც ისინი ჩვეულებრივ რიგით მომხმარებლებს თავაზობენ სწორედ აი ამ ბავშვებისთვის. რამეს ხარ დავატებით პროექტის შესახებ? დიახ, ერთი წამოკება და
რაც მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვაქვს მოლაპარაკებები, როგორც აღნიშნეთ პროექტებს, რაც მიმდინარეობს და გვაქვს მოლაპარაკებები არაერთი კომპანიასთან და ველოდებით მათგან ასეთ რეალურად და ძალიან დიდი მეტი გვაქვს, რომ ისინი დათანხმდებიან, იმიტომ რომ ჩვენ ასე ვთქვათ, გვჭირდება მხოლოდ როგორც აღნიშნა, რომ ჩვენ გვჭირდება რეალურად ის პროდუქცია, რასაც ისინი აწარმოებენ ჩვეულებრივ მომხმარებლებისათვის და ძალიან კარგი იქნება, თუ ისინი დაგვეხმარებიან ჩვენ და ასე ვთქვათ, ჩვენ ვიქნებით შრომავლები მათ, თუ ისინი კეთილ საქმეს გააკეთებენ. ყავს ოთხი მრავალშვილიანი ოჯახი. ორ ოჯახში სულ 11 ბავშვია. ოთხი ქალბატონია. ასაკი არის ჩვენი ბავშვების ორი წლიდან 16 წლამდე. აქედან 6 ბავშვი არის ძალიან პატარა. 2 წლის, 3 წლის, 6-ის, 9 წლის და ასე შემდეგ. რამოდენიმე ბავშვი მოზარდი არის მაღალი კლასის მოსწავლე, მაგრამ ფინანსური პრობლემების გამო უჭირთ მაგათ ზოგს სწავლა, ზოგს აინტერესებს დამატებითი საქმეების შესწავლა და ამის საშუალება არ აქვს ოჯახს. მინდა აღვნიშნო, რომ ჩემ ბენეფიციარებს ძალიან დიდი პრობლემა აქვს, ერთ ოჯახს აქვს პრობლემა, გასქურა არ აქვს და აი ამ თხოვნით მომართა მე ყველას. ხოხ თუ გაქვს საშუალება, რომ დაეხმაროთ ოჯახს, სადაც არის ფოქსი, ფუტიშისული. მინდა აღვნიშნო, რომ საინფორმაციო სააგენტო ედიტორი არის მედია მხარდამჭერი ამ პროექტის, ასევე არის აქტიურად ჩართული და მე ჩემი მხრიდან, როგორც მოქალაქის მხრიდან, მინდა მოვუწოდო ყველა კომპანიას, რომ დავეხმაროთ ამ ოჯახებს და ყველამ ერთად გავაკეთოთ სიკეთე.